ეს ალილოს ცვლილება სიმბოლურია ანგელოზი მაახარეს კაცობრიობას მაცხოვრის განკაცება შობა და ჩვენს ტრადიციის მიხედვით ალილოს ცვლილებას ვაწყობთ ვახარებთ ქრისტესობას ამ სიხარულს და თან რაღაც შემოწირულობებს ვაგროვებთ რომელსაც მე ვნაწილებთ გაჭირებულებს სრულიად საქართველოს ულოცავ ქრისტესობის წმინვალე დღესასწაულს და ვისურვებ, რომ ყველა ოჯახში საქართველოში იყოს მშვიდობა, იყოს სიკეთე, იყოს სიყვარული და იყოს ბედნიერება ამ 2011 წელს. დღეს არის ალილო, რომელიც არის უძველესი ქრისტიანული ტრადიცია, რომელიც თავის თავში აერთიანებს ქველმოქმედებას, მოყვასისთვის სიკეთეს, ქრისტიანულ წესებს და ამიტომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთხელ მაქვს საშუალება ჩემ ოჯახთან ერთად, ჩემს ბავშვებთან ერთად მივიღო მონაწილეობა ამ უძველეს და ულამაზეს ტრადიციაში, რომელიც ბოლო წლებში აღდგა და ძალიან პოპულარული გახდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ძალისხმევით. მე არც კი მეგულება ამაზე ლამაზი და კეთილი დღესასწაული. ალილობასაც ულოცავ ყველას, ულოცავ შობას თავისთავად. ამ ბედნიერ დღეს არის თანადგომის ერთმანეთის მიმართ უფრო მეტი ყურადღების გამოხატვის დღე და ძალიან სასიამოვნოა, რომ ამდენი ადამიანი მონაწილეობს და შეაქვს თავის წვლილი. მისმა უწმინდესობამ შობის წმინვალე დღესასწაულზე აღადგინა ეს არაჩვეულებრივი და ტრადიციული მსვლელობა, მას შემდეგ საკრებულო მუდამ მონაწილეობს და ამჟამადაც საკრებულოს ახალი მოწვევის წევრებიც თავიანთ შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად მონაწილეობენ ალილოობაში. მინდა მიულოცო თბილისელებს, მინდა მიულოცო მთელ საქართველოს შობის წმინვალე დღესასწაული და ვუსურვოთ თითოეულ ჩვენგანს, ჩემი თავით დაწყებული, რომ ვიყოთ უფრო კეთილები, უფრო გულისხმიერები. და მომავალ წელს 2012 წლის შობის დღესასწაულზე გაცილებით მეტ ადამიანს შეეძლოს გაიღოს საჩუქარი გაჭირებულისათვის, ვიდრე თავად გაჭირებულები იქნებიან. ყველას მიულოცავ შობა ახალ წელს და უსურვებ მშვიდობიან ქვეყანაში გვეცხოვროს. ვილოცავ ყველას მინდა მიულოცო ეს წმინვალე დღესასწაული, ქრისტესობის წმინვალე დღესასწაული და ყოფილიყო მშვიდობის, სიხარულის და სიკეთის მომტანი ჩვენი ერისთვის. ვილოცავთ კიდევ ერთხელ. საქართველოს გაერთიანებას უსურვებ დღევანდელი შობის ქრისტესობის მადლი მოფენოდეს ჩვენ საქართველოს და ჩვენი უწმინდესი სულ ჯანმრთელად და კარგად გვიმყოფოს ღმერთმა.